ამ სვანეთის გუნდმა აგერ ბულისკერი ამას ჩვენივრად ითამაშა და გაამხიარულა სტადიონზე მოსული კომაგი, კარგი ძრომოძრაობა გამოუვიდა და ბოლომდე ბრძოლა შეყილაძე უნდა ითამაშოს დარტყმა და 4-1. ბრავო, 4-1, არათუ 2, არამედ 3 ბურთით მოახერხეთ ამ თამაშის მოგება თურმე რამხელა მნიშვნელობა და აზრი ქონია თუნდაც 1 წუთით ფეხბურთელის შემოშებას მოედანზე გამოსული არისო პირველივე დარტყმით მოახერხა შეყილაძე მაგ თავისი გოლის გატანა. Alexander Pankidan, Asobashi. Ak, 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 ak,